მიშლინდის ჩემ ნამუს ვერ გავყიდე რაღაც რაღაცებზე და რაღაც ზების გულისთვის და ასე მგონია თითოეული თქვენ თაგანი დასაწურულებას თოკი ეგ გაიონის ახლა აქ და მივაიქ სადაც ფიქრობენ ეგ და მაღაზი გაკეთდება მაშინ ჩვენ ცხოვრება საკმაოდ აზრი აღარ იქნება ამიტომ მოგიწოდეთ ყველას დადგეთ ისე როგორც საჭიროა ზე კი არა ახლა ისო გადმოვარდეს რა ქვია რაღაცა ორბიტურობა და ფეში და წვიმა წამოვიდეს და სეტყვა და ჩვენ გაკოხილი ატყდეს აქ უნდა ვიდგეთ ჩვენ მაგ მანქანა აქ ვერ უნდა გაიაროს და წეხან აქ იყვნენ ორატორები რასაც მოგვეწოდებდნენ ზოგმა ასე თქვა ზოგმა ისე თქვა ერთი გადაწყვეტილება მივიღოთ და იმის მიხედვით გავაკეთოთ